მაგა სალოდით თქვენმა აქ მოსვლა პირველი შვი გამიჩინა იმის იმედი რომ ჩვენ ქვეყანას აქვს მომავალი და იმას რასაც ვაკეთებთ ჩვენ ვაკეთებთ იმისათვის რომ თევანდელი დღე და ძალიან ბევრი დღე ყოფილიყო ესეთი რომ ქართულ საზოგადოებას დაეცა თავისი ინტერესები ყველა უნდა იცოდეს ერთი რამ არც მარტო ჟურნალისტები ვერც მარტო ადვოკატები და ვერც მარტო პოლიტიკოსები ვერ შეაჩერებენ ბიძინა ივანიშვილს თავარი ძალა რომელიც რუს ოლიგარქს შეაჩერებს ეს არის პირველ რიგში ხალხი და ზუსტად ამის შეშინია რუს ოლიგარქს ყველა უნდა დაიგოს ერთი რამ რომ რუსთავი არის სარედაქციო პოლიტიკის შეცვლით და განადგურებით საფრთხე ერთ კონკრეტულ პარტიას კი არ ექმნება მხოლოდ პრობლემა ექნება ჩვენს ქვეყნის მომავალს და ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობა გება ეს ქვეშ ამიტომ ყველამ როგორც შეგვიძლია უნდა დავიცოთ რუსთავი ორი მე ვარ თავისუფალ საქართველოში დაბადებული და მე მინდა ერთი რამ გითხრათ რომ ჩემთვის მარტო სამშობლო თავის მარტო სამშობლო საქართველო არ არის ჩემთვის არის პირველ რიგში საქართველო როგორც სახელმწიფო ძლიერი ინსტიტუტები განსხვავებული აზრით განსხვავებული შეხედულებებით და პირველ რიგში ქუჩაში განსხვავებული აზრის მქონე და პოლიტიკური შეხედულებების გამო ადამიანებს არ უნდა დევნიდნენ მე მინდა ისე ქვეყანაში ვიცხოვრო სადაც არ გვეყოლება ირაკლი ღარიბაშვილისნაირი პრემიერი რომელიც სრულიად უპასუხისმგებლოს მოუწოდებს ხალხს დამსახურების და კეთილსამყოფელი აპირისპირების ინსტალაციას აქცევს მე კიდევ მინდა ჩვენს თანამებრძოლებს ქუთაისში გამოეცხადო გულშემატკივრობა იცით კარგად რომ რუსთავი არის მხარდაჭერის დროს სამი პატრიოტი ძალიან მაგარი ქართველი ახალგაზრდა დააკავეს ნიკუშა ნარსია კახაბერ გაგუნია და მილიან დეისას ერთად უცხოვრებენ ჩვენ მხარდაჭერას ყველაფერს გააკეთებს თავისუფალი ზონა და ნაციონალური მოძრაობა რომ მშვიდობიანად რაც შეიძლება მალე მოხდეს ქართული ოცნების დემონტაჟი აუცილებლად ეს მოხდება და თავისუფალი ზონის თითოეული წევრის სახელით ვამბობთ ჩვენ 24 საათის განმავლობაში ვიმორიგებთ და დავიცავთ ჩვენი ქვეყნის დემოკრატიას დავიცავთ რუსთავიო და ჩვენი ქვეყნის განვითარებას აუცილებლად ჩვენ დღესაც ხვალეთ ზეგაც სრულვითგებით აქ ერთი კაი მიწები არიან მოუჯენ და თანხმად ვიფორმებით